მოსახლეობას უნდა გავაგებინოთ ეს ადამიანები როგორ ცხოვრობენ ჩვენს ხარჯზე. რომ იმის მაგივრად, რომ ჩვენ გვაცხოვრონ კარგად ჩინოვნიკებმა, ანუ ჩვენ ხო ფულს ვიხდით იმაში, რომ კარგად ვიცხოვროთ. ანუ ჩვენ ფულს იპარავენ ეს ადამიანები. სამწუხაროდ საქართველოს მოსახლეობას და ბიუჯეტს შორის კავშირი არის დაკარგული. ქართული ოცნება ამ ფულს ხარჯავს მისი პოლიტიკური მიზნებისთვის და მისი სიამოვნებისთვის. ეს ფული არ იხარჯება საქართველოს მოქალაქეების კეთილდღეობისთვის. ანუ ჩვენ ფულს იპარავენ და შესაბამისად ჩვენ უნდა მოვთხოვოთ ამაზე პასუხი. კარგი იქნება თუ ჩინოვნიკებს ზუსტად ისე მოვთხოვთ პასუხს, როგორც მოვთხოვდით, რომ ჩვენ მოგვპაროს ვინმემ ჯიბიდან ფული. ან სახლიდან. აი როგორც მოვთხოვთ იმ ადამიანს პასუხს, ზუსტად ისე უნდა მოვთხოვოთ იმ ჩინოვნიკს პასუხი, რომელიც ბიუჯეტიდან იპარავს ჩვენს ფულს.